საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლის მალხაზ ბაზაძის ინიციატივითა და საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან შეთანხმებით პოლკოვნიკ ბესი ქუთათელაძის სახელობის საჩხერის სამთო-მომზადების სკოლის ინსტრუქტორებმა მოსწავლეებისთვის კლდეზე ცოცვის და კლდიდან დაშვების სწავლება განახორციელეს. Საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინიციატივით იყო მომართვა წერილობითი, რადგან უფროს კლასელებთან ჩატარებული იყო ცოცვის და დაშვების დემონსტრირება და დაინტერესება ამ სპორტით, რასაც ჰქვია კლდეზე ცოცვა და მეკლდეურობა. Ამ ინიციატივას, რა თქმა უნდა, სამოქალაქო საზოგადოებასთან ურთიერთობის გაღრმავების მიზნით გამოეხმაურა დადებითად თავდაცვის სამინისტრო და დღევანდელი დღე დასტურია იმის, რომ შედგა ეს ურთიერთობა. Საჩხერის სამთო მომზადების სკოლა მსგავს ღონისძიებებში ხშირადაა ჩართული. Საჩხერის მუნიციპალიტეტის საგანმანათლებლო რესურსცენტრთან თანამშრომლობით წლის განმავლობაში სამხედრო ბაზა მოსწავლეებს რამდენჯერმე მასპინძლობს. Ბავშვებს საშუალება ეძლევათ დაათვალიერონ სამთო აღჭურვილობა და ტექნიკა. Სკოლის ინსტრუქტორები საჯარო სკოლებს სტუმრობენ და ბავშვებს სამხედრო სამსახურის ფუნქციებს, მიზნებს და ამოცანებს აცნობენ. კლდეზე ცოცვაში მონაწილეობა მოსწავლეებთან და ახალგაზრდულ საკრებულოსთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმაც მიიღეს. Მე დავუკავშირდი საჩხერის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდულ საკრებულოს წევრებს და რა თქმა უნდა ისინი სიამოვნებით გამოეხმაურნენ ამ აქციას და ღებულობენ მონაწილეობას და ჩვენც საკრებულოს წევრებმა მივიღეთ მონაწილეობა მათთან ერთად და რა თქმა უნდა გახარებულები არიან დღეს ყველანი და დიდი მადლობა პატრონ მალხას და დიდი მადლობა საჩხერის სამთო სამაშველო გვარდიას. თავიდან საკმაოდ მარტივი ჩანდა ეს ყველაფერი, თუმცა არც ისე მარტივი აღმოჩნდა. ძალიან საჭიროა ძალა, ასევე სიმაღლე და მოხერხებაც და საკმაოდ რთული იყო. Ну, პირველად საცდელად უფრო ადვილად ავედით და მეორეჯერ უკვე ავჩქარდით. Да, заман дроში ხელით შეგვიშალა და სხვა დროს რო მარტივად ავალთ იმედია, იმიტომ რომ შევეჩვევით. ყველანაირად უსაფრთხოდ გრძნობდით თავს, იმიტომ რომ ყველაფერი მზად ყოფნაში იყო. თვითონ უფროსების მზად იყვნენების მიერ დაგხმარებოდნენ და ხელისაც გვიწყობდნენ. ხელოვნური კლდე, რომელიც სამთო მომზადების სკოლის ინსტრუქტორებმა მოხალისეებს სამთო მომზადების სკოლის სპორტულ დარბაზში დაახვედრეს, როგორც მთავარი სერჟანტი გიორგი ძინძიბაძე ამბობს, ყველაზე მარტივია. მათ ახალბედებს ხელოვნური კლდეს ყველაზე მარტივი გზა აუწყვეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ახალგაზრდები იღებენ მონაწილეობას, ნახულობენ თუ რას ვაკეთებთ ჩვენ, ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ვამზადებთ სხვადასხვა ქვეყნის სამხედრო მოსამსახურებს, უცხოელებს, ნატოს წევრ ქვეყნებს და ნატოს პარტნიორ წევრ ქვეყნებს და ასევე ქართულ სამხედრო მოსამსახურებს. მიუხედავად იმისა, რომ ადვილია ასვლა, საკმაოდ რთულია პირველად სიმაღლის შიშის დაძლევა და ასე შემდეგ და როგორც ნახეთ, არც ერთ ადამიანს ჯერჯერობით არ შეშინები არც ერთ ახალგაზრდას, რაც სასიხარულოა ნამდვილად. ვარჯიშ შეჯიბრის სახე ჰქონდა. გოგონებიდან ყველაზე სწრაფი კლდეზე ცოცვაში თეონა მაკათარიძე აღმოჩნდა. ბიჭებიდან კი საუკეთესო შედეგები საბა აბრამიშვილმა და საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრმა გაგა დარბაიძემ აჩვენა. კლდეზე ცოცვის შემდეგ კლდიდან დაშვების სავარჯიშოები შეასრულეს. საკმაოდ რთული რამეა, ერთი შეხედვით მარტივი ჩანს, მაგრამ როცა მიხვალ რთული რამეა, მაგრამ უნდა ეცადო და ყველაფერი გამოდის ადამიანს. საკმაოდ საინტერესო რამე არის რა. სამჯერ ვიყავი თასული კედელზე, რომელსაც ემზადებიან თასულები. აი, კარგი შეგრძნება იყო, ცოტა კი დავიღალე, მაგრამ სასიამოვნო იყო ჩემთვის ძალიან და ყველაზე მეტად მომეწონა თოგზიას ლაშიში თავდიოდი მართალია, მაგრამ ძალიან დიდი ადრენალინი შეგრძნება და ძალიან სასიამოვნო, როცა ზემოდან ეშვები ქვემოთ. პოლკოვნიკ ბესი ქუთათელაძის სახელობის საჩხერის სამთო მომზადების სკოლის ინსტრუქტორები პროგრამის მიხედვით საბაზისო, შუალედურ და მაღალი მთის სამთო მომზადების კურსებს პერიოდულად ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების სამხედრო მოსამსახურეებსაც უტარებენ. რაც შეეხება მოსწავლეებისთვის მსგავსი აქტივობის გამართვას, ორგანიზატორების მიზანი ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციაა.